გამარჯობათ მეგობრებო. გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს. Crafting and Building. ხო. ეს სახლი ავაშენეთ ვიდეოს გარეთ. ხო, ბარბარე, საჭმელი ხო არ გაქვს? კი, მაქვს. აი ახლაც კლაუდი და რას კლაუდი ვეგანები უყურებენ? ვეგანებმა თვალები დახუჭეს. ვეგანებმა თვალები დახუჭეთ, რადგან არ შეესწროთ. კაი, ნუ ცხოველების დაჩაგვრას. რა გინდა? რა დაგიგდო? საჭმელი ნებისმიერი. აი ავიღოთ საჭმელი. 14 ცალი პეკონი, ხამ ნამ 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 ნამ. კაი, ისე გამხეტა რომელი კიდევ არა. კიდე დავახამხამოთ. წავალ მე ქვებზე, გაიგე? ჩავარდი სადღაც ფიქრულშია. კარგით, წავიდეთ ახლა და მოვიტანოთ ხეები. ხო. ნაჯახი მაქვს. ვიდეოს გარეთ ვშვებოდით ამ ყველაფერს. ეხა მოვტეხ ხოლმე ხეს. ხმალიც გვინდა დავიკრაფტოთ? არა, რა თქმა უნდა. რა ვიცი, ხო, მოვტეხოთ ხე. და გარემოს გამიტოვეს და გამოვა. გამოვა. 17 ცალით რაც აღდგინდება, აღვადგინოთ ჩვენი სახლი. მეც მაქვს, გადამუშავებული ხე გინდა? არა. აღვადგინოთ სახლი. ბოჭო, აქ რას აკეთებ? რა ხარ, რაღაც ვიტან? ხო. შენც გინდა რამე დავიკრაფტო ნაჯახი ან წერექვი ან ნაჯახი. ანუ ხეს ვეტეხი ხოლმე. ხო და პლასტიკები აღარ მაქვს ერთ დავკრაფტო. ანუ დაბალი სახლი კი გამოგვდის, მაგრამ მეორე სართულიც უნდა გვქონდეს. ზოგიერთი გული აქვს მაღალი ამ სახლს. რა გული? გული სად აქვს? აჰა, მოდი. მოდი, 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 მოდი და ესეც და ესეც ორივე დავკრაფტე ორივესთვის და მადლობა, მადლობა. მაგას გაიხარე გენადი, შენ გენაცვალე გეხუტუნე გულში. ეხლა მოვტეხოთ ხეები, რომ აღვადგინოთ ჩვენი სახლი. ამაღე მოვაწყობ ზომბებს დავხოცავთ. რა ზომბებს დავხოცავთ, გოგო უნდა დავიძინოთ. ჯერაც სახლი გვაქვს, რო ყოფილი. ე, წამო დავიძინო თურე ამაღამ ვერ გადავრჩევით. როტა. ხო. ახავე ამ ხეს მოვტეხო და ჩმი მე დავტკი საწოლი აღარ მიყურე ახლა მე უნდა კაი და დაწექი. მოდი ვიძინო. მოდივარ. დავიძინოთ. ხო, გათენდა მეორე დღე. ვა, ენდერმენი და ხო. და ახლა ვეცადოთ, რომ მოვკლათ ენდერმენი. ვა, გნიდა ზომბი, გადი ზომბი იქით რა, შენ ხელებს მიხედე, შენ ხელაო. რაიმე, ცეცხლი წამიკიდა ამ პატარა. ეს რა, პატარა ეძახე და შეხედე. რეაბი ჩაატარა. ეხლა მინდა რომ ვიპოვო ენდერმენი. მანდ იყო წეგან სადღაც ვიცი რომ აქ იყო დავინახე, მაგრამ აა პატარა მეგონა და მეთქი არ მოვკლავ მეთქი და თურმე დიდი აბა პატარა ენდერმენი არ არსებობს. რა პატარა ენდერმენი ბიჭო ძროხაზე გეუბნები. აა ენდერმენი რა შუაში. ეხლა წავიდეთ ხეების მოსატეხად. პატარა ყავს, თუ ეს პატარა არა. და წარმოიდგინე, ანუ რა ცუდი შეგრძნება, აი ესეთ სახლს რო აშენებენ, უნდა ტრილიონი ხე რო გვაქვს დახარჯული და კლეპერი რომ მოვა და წამში განადგურებს. წამში განადგურებს, ან წამით არ ავაგროვებ ხეებს და დაგიბრუნდებით. და პატარა ღორი როგორ იზრდება? ცაფთოთ. აი, ავაგროვე ერთი სტაკი და 7 ხე. და ეხლა აღვადგინოთ სახლი. ხო, 15 წუთი იმას ველოდით, თუ ჩეხავდით ხეებს. ხო, თქვენთან მართალია 2 წამი იყო, მაგრამ ჩვენთან 15 წუთი. და უფრო მეტი ვინ იცის. სკრინი რეკორდერი გავჭრა. არაფერი ვერ იძმაო. მოდი არის.